ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ვაპირებ საუბარს, თუმცა ეგა თავად გვეტყვის და წარმოგვიდგეს თავის სტუმრებსაც. დიდი მადლობა, ალანა გიორგი, მე ვსაუბრობ ჩვენს რადიო მსმენელებს, შენ სწორად აღნიშნე, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბრო დღეს. ოქტომბრის თვე ზუზუს კიბოსთან ბრძოლის თვეა, ეს მსოფლიოს მასშტაბით ასე აღინიშნება, უკვე რამდენიმე წელია ეს ვარდისფერი ოქტომბრის სახელით სხვადასხვა ქვეყანაში სხვადასხვა სახის მხარდამჭერი აქტივობები იმართება და ამ ხრივ არც გამონაკლისი საქართველოა. დღეს სწორედ ამ თემას გავშლით და პედეთერში ჩვენ სტუმრებთან ერთად. დღეს პიკისათი მასპინძლობს ანა მაზანიშვილს, ევროპა დონა ჯორჯიას პრეზიდენტი გახლავთ ეს ადამიანი, ასევე ქალბატონს, რომელმაც სწორედ ეს მძიმე სენი დაამარცხა, თამარ ნიშნიანიძე დღეს დილიდან ჩვენთან ერთად, და ასევე სასტუმრო რედისონის პიარისა და მარკეტინგის მენეჯერი სალომე წოწორია. თუ რატომ არის სალომე დღეს ჩვენი სტუმარი, ამას ჩვენი გაცემის ვლელობის დროს გავიგებთ და მგონი ან დროა სწორედ ის, რომ ანას მივესალმოთ. ანა, დილომშვიდობისა, მოდი დავიწყოთ სულთავიდან. სწორედ ამ ორგანიზაციაზე მინდა კითხოთ, ევროპა დონა ჯორჯია ასე ქვია, რას საქმიანობს და ვთქვათ, რა არის სწორედ ამ ორგანიზაციის მიზანი. დილომშვიდობისა. დილომშვიდობისა. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის, ამ ძალიან დიდ პრობლემაზე ყურადღების გამახვილებისთვის. მოკლედ, ჩვენი ორგანიზაცია არის შექმნილი, არის მილანში 22 წლის წინ, რომელიც ემსახურებოდა პაციენტების ინტერესებს. მე ეს იმდენად კარგი მოძრაობა იყო, რომ შემოუვერთა სხვადასხვა ქვეყნები და დღესდღეობით 57 ქვეყანაში ხავს წარმომადგენლობა ამ ჩვენს დიდ ორგანიზაციას და ერთ-ერთი ვარ საქართველოს და ამაყივა, რომ ასეთი ძლიერი ორგანიზაცია, რომელიც არის პაციენტებისთვის და ანუ ვქმნით პოზიტივს, სიცოცხლის, ასე ვთქვათ, იმედს, არსებობს საქართველოში და ვმუშაობთ ძალიან აქტიურად და ფართოდ. ჩვენი ორგანიზაცია არის, ანუ თითქმის ყველა ექიმის პაციენტი მყავს. ვართ საერთოდ ხმასყრია, რომ რაღაცა ძალიან ჩაკეტილი ორგანიზაცია, სინამდვილეში ყველა ექიმის პაციენტი მყავს და მთელი საქართველოდან მყავს პაციენტები და მოკლედ ეს ორგანიზაცია ემსახურება პაციენტების ინტერესებს. გვაქვს ფონდი, საიდანაც ვეხმარებით ხოლმე მკურნალობაში, იგივე, ნუ მოკლედ ერთ სიტყვით, ბევრ კარგ რაღაცას ვუქმნით ქალბატონებს, რომ მათ სრულფასოვნად და ლამაზად გააგრძელონ კიდე ცხოვრება. მე ასეთი შეკითხვა მექნება, სწორედ ეს პაციენტები არიან ამ ორგანიზაციაში გაწევრიანებული თუ სხვა ადამიანებსაც შეუძლიათ უბრალოდ ჩაერთონ? ეს არის პაციენტთა ორგანიზაცია, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩვენი მხარდამჭერები და მეგობრებიც არიან ჩართულები ამ ორგანიზაციაში. უბრალოდ ასე ვთქვათ, მთავარი ბორდის საბჭო არის პაციენტებისგან შედგენილი. თუ რამდენად არის საზოგადოების ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი სწორედ ამ ბავში, ამას სულ რამდენიმე წუთში გავიგებთ კვლავ ანასგან. მანამდე ჩვენს რადიო მსმენელებს მინდა შევახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები, მათ შეუძლიათ ჩაგვერთონ საუბარში, თუ ექნებათ რა თქმა უნდა ამის ურილი 240 91 92 240 240 92 92 და ქალბატონ თამართან მინდა გადავინაცლო შეკითხვით, თქვენ ხართ ამ ორგანიზაციის წევრი და გარდა ამისა ძალიან რთული პერიოდი გამოიარეთ. შეგიძლიათ მოგვიყვეთ თქვენი ისტორია როგორ არის? რა თქმა უნდა, შემიძლია. დილამშვიდობისა. ჯერ შემთხვევაში ქალბატონებს ეს განაჩენი გონიათ ხოლმე? ეს მინდოდა მეც მეთქვა, რომ დასვამენ დიაგნოზს, გონია უმეტეს ნაწილს, რომ დამთავრდა იქ ყველაფერი და რეალურად არის ძალიან რთული პროცედურა. მეც სამწუხაროდ მაქვს გამოცდილება ამ მიმართულებით. არის ძალიან დიდი პროცედურა, რთული. ყველა შეხება, მგონი იმდენად. Ну, ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ ფაქტი პრობლემაა ეს, რომ ვიღაცას მაინცა მერვე ქალბატონი არის ამ ყოველი მერვე? აი, მაგრამ სტატისტიკაზე ოდნა მოგვენებით თამარს მოუსმენთ. კი ბატონო. მივესალმები ჩვენს მსმენელს და მინდა რომ ძალიან ბედნიერი დღე უსურო. ჩემი ყოველი დილა პირადად ჩემი იმედის დილით იწყება და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ესეთი პოზიტიური დილა აქვს იმედს და მნიშვნელოვანია, რომ დილა დღე დაიწყო პოზიტიურად. განაჩენი ნამდვილად მეგონა, იმიტომ რომ დედა მყავს მაგ დიაგნოზით გარდაცვლილი და ნამდვილად ხა არ არის ესეთი მარტივი გასაგები ხა ეს, რომ ასე დიაგნოზს როცა მოისმენ ადამიანი და მით უმეტეს ესეთი წასული ფორმა როგორც მე მქონდა, არ არის მარტივი, მაგრამ
მაგრამ ახლა დღეს სმელერი ვერ მხედავს, მაგრამ თქვენ ხომ ხედავთ, არა როგორ ისე ვარ საკმაოდ ჯანმრთელად. მე მგონი არც იფიქრებს ადამიანი, თუმცა რომ კურნალუდი მაშინაც არ ფიქრობდნენ ახლა თუ მართლა ეს დიაგნოზი მქონდა და პირველ რიგში ეს ევროპა დონა ჯორჯია ჩვენი ორგანიზაცია პაციენტების პირველ რიგში მინდა რომ აღნიშნო ეს ორგანიზაცია, იმიტომ რომ მართლა ძალიან დამეხმარა. იცით რა არის, აი ეს დიაგნოზი ადამიანს როდესაც აქვს ფინანსური დახმარება ხო ჭირდება აუცილებლად ფინანსური, მაგრამ აი ყველაზე მნიშვნელოვანი მე მგონი არის ხო ფსიქოლოგიური. Ну, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ის რომ ეს ორგანიზაცია, ის რომ მე ანას შევხვდი, კიდევ კარგი. იცით, ძალიან ბევრი ინფორმაცია მომაწოდეს რა. მიუხედავთ იმისა, რომ მე თვითონ პროფესიით ვარ ექიმი. და მიუხედავთ ამისა, უამრავი ინფორმაცია არ მქონდა, იცით, ძალიან ბევრი რამე გავიგე თვითონ ანასგან და პაციენტებისგან. იმიტომ რომ ამას გინდათ ქიმიოთერაპიას, გინდათ ხიურთ, უამრავი გვერდითი ეფექტები აქვს და გჭირდება ფიზიკურად ინფორმაცია უნდა იცოდე. კი ბატონო. რა, როგორ ანა, გარდა ამისა იყო ისეთი აქტივობები, სასიამოვნო აქტივობები, რომ აი აუცილებელია ეს რა, ადამიანი არ უნდა ფიქრობდე, ყველაფერზე უნდა ფიქრობდეს გარდა თავისი დაავადებისა. განსაკუთრებით იმ დროს და საოცარი იყო, იცით რა, კიდევ რომ თვითონ ნებისმიერი ადამიანის მხარდაჭერა. გარდა იმისა, რომ ჩემი მეგობრები და ჩემი ოჯახის წევრები რა თქმა უნდა ჩემს გვერდით იყვნენ და მეხმარებოდნენ ყველანაირად. სოციალურ ქსელშიც კი ადამიანები, რომლებიც თვალით ნანახი არ მყავდა, ისე დამეგობრებული მყავს, ყველა რაღაც კეთილი სურვილებით, ვინ რას თავაზობდა, ზოგიერთით როგორ მეხმარებოდა, რომ აი წამალზე წასვლის საშუალება არ მქონდა, რომ ის დაფინანსებული წამლები, რასაც საყოველთაო ის აფინანსებდა, დაზღვევა, ისიც რომ მომეტანა, იმის საშუალება ხანდახან არ მქონდა და თავით არ მქონდა, ხო, ფიზიკურად არ შემეძლო და ზოგი წამალს მომიტანდა, ზოგი რაღაც დამირეკავდა, ზოგი ისე გამომხნევდა, ამას აქ იმხელ მნიშვნელობა, რომ როგორ გაგამხნევებს ადამიანი და მე თვითონ იმ პერიოდში, როდესაც აი ამ კურნალობას გავდიოდი და არ იყო ეს რთული და საკმაოდ მძიმე იყო ეს ქიმიოთერაპიის კურსი, მით უმეტეს რომ მე ინტენსიურ კურნალობას გავდიოდი, უფრო მეტს კიდე ვიდრე სხვა, მუშაობდი დიდუბის რაიონის გამგეობაში, სოციალურ განყოფილების უფროსად მუშაობდი და მოდიოდა უამრავი ჩემნაირი ადამიანი ასეთივე დიაგნოზით და ზოგადად ონკოლოგიური დიაგნოზებით. მოდიოდნენ როგორც აი გაუბედურებულები, რაღაც დაჩაჩანაკებულები, დეპრესიაში რაღაცანუ აი საოცარ მდგომარეობაში და მიყვებოდნენ რომ რა საშინელება დაემართათ და როგორ არიან და აზრათაც არ მოდიოდა არცეც რომ მე ხა იმაზე უარეს, ბევრზე უარეს მდგომარეობაში ვიყავით. ვამხნევებდით ანუ ხო და გითხრათ რა, რომ მოვუსმენდი ნუ ჯერ ერთი თვითონ რაც უნდათ და დახმარება უნდათ, რა თქმა უნდა და თანადაფინანსება. მე ვეუბნებოდი რომ იცით რამე, კიდეც მე ვიცი თქვენი მიხსნიდე რომ იცით ეს რა არის და ესე და ვიცი, მე ვთქვამ რომ მე ზუსტად იგივე დიაგნოზი მაქვს და აი ახლა ამ წუთში ქიმიოთერაპიის კურს გავდივარ და თქვენ გონიათ ახლა ეს ჩემი თმა არის, თქო პარიკი მეხურა, ეს არის პარიკი, თქო რა და ვაჩვენებთ რომ ეს პარიკია და აი ეს ესია და მე აი ესეც შეიძლება ესეთი ტკივილების გადა, მაგრამ ხო ხედავ ზივარ და ეს აზრად არ მოდიოდათ რა და ეს ადამიანები უცბად ისე გარდაისახებოდნენ ჩემს თვალწინ, რომ გამართებოდნენ წელში რაღაცა სხივი გაუჩნდებოდა თვალებში და ხო, მიდიოდნენ როგორც აი წელში გამართული აბსოლუტურად სხვა მოტივაციით რა და სხვათა შორის განს მაგ დროს განსაკუთრებით ვიფიქრე რომ ჩემთვის ჩემ თავს ესეთი მისია დავაკისრე რომ მოდი მე ვიქნები ადამიანი რომელიც გავხდები მაგალითი აი ესეთი ადამიანებისთვის რა ყოველას ერთნაირი ძლიერი ფსიქიკა არ აქვს და ყოველას ერთნაირად არ შეუძლია ხო გაძლება ამ სირთულეების და მე ესე გადავწყვიტე რომ მოდი ჩემი ცხოვრების გზაზე ღმერთმა ყოველას დაუფაროს, რა თქმა უნდა ეს დიაგნოზი ნამდვილად არ არის სასურველი, მაგრამ ისეთი აი საშიშიც არ არის, იმიტომ რომ უბრალოდ ვიტყვი რა, ჩემი დიაგნოზი არ იყო უბრალოდ ავთვისებიანი სიმსივნე, ეს იყო მესამე C სტადია 32 მეტასტაზით, ნუ აი ამის გაგება, თუმცა პირველი დღე ესეთი შოკი მქონდა რომ გავიგე, მაგრამ
მოვიკრიბე რა მე ძალები და იმ და ვუსმენდი გადაცემებს რადიოში, ტელევიზიაში და თუ კი ვინმეს ეს ქონდა მთელი ჩემი ყურადღება იყო იქეთ მიმართული რომ ვისაც კი გადაუტანია ეს დაავადება ძალიან ბევრ ცნობილ ადამიანს და წერლებს და მსა და არაჩვეულებრივად გვქნებენ ეს ყოველი ესეთი პოზიტივი ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ მეც ახლა ვცდილობ ყველანაირად და ვინც აიდან მიკავშირდება სხვათა შორის სრულიად უცხო ხალხი მირეკავს რომ თქვენ თურმე აი ესე ყოფილხართ ეს გადაგიტანიათ და ესე როგორ ხარ და მეკითხებიან რა აი იმას თქვენი რეკომენდაციები ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის დარწმუნებული ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ არ ვიცი ხა ჩემ თავზე რომ გამოცადე უამრავი რაღაც და ყველა გვერდითი ეფექტი და ყველაფერი ვიცი რა დროს რა არის და ვიცი როგორ დავამშვიდო ადამიანი იმიტომ რომ მე ჩემი თავიდან გამომდინარე მე ვიცი ჩემზე კარგად რა მიმოქმედა რა და ალბათ ეს მუდმივ კონტროლს გადის აუცილებლად აი ჩემი შეცდომა იყო ეს აი ამ ჩემი დიაგნოზის შეცდომა რომ მე ადრეულ სტადიაზე ეს არ აღმოვაჩინე რომ რაღაცა არ მივდიოდი ექიმთან რაღაც ბოლო პრობლემა არის ეს ზოგადად პრობლემა არა ხო ვიცით რა არის როცა ხა რეგულარულად არავინარ დადის როცა ესეთი დიაგნოზი ქონდა და ჩემ თვალწინ გარდაიცვალა და თუმცა იმან არ იმკურნალა და ამას ქონდა ეს იყო მიზეზი თორე დღესაც ცოცხალი იქნებოდა დარწმუნებული ვარ იმას არ ქონდა ესეთი რთული მდგომარეობა თავიდან ყოველთვის ყურადღებით ხო თავიდან ვიღავე ყურადღებით თავდიოდი და მე რაღაცნაირად მიუშვი და რამოდენიმე წელი არ მივედი და არ გავესინჯე რომ ვერ მოვიცალე და ზუსტად ამაში დავუშვი შეცდომა არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება რა აკონტროლე და რა არის მე თუ ბოლო და რაღაცა იქნება ხო ადრეულ სტადიაზე ჯობია რომ აღმოჩნდეს და არანაირი პრობლემა არ არის ხო გეუბნებით ჩემი სტადია გითხარით რა და ჩემთვის არ არის ეს ახლა პრობლემა და არც იქნება კიდე. კიდე ერთი მიხი არსებობს ის რომ მივიდე და ეს მითხრან ეს ხშირად გამიგია და მაგითო იმდენ. და გარდა ამისა შევეხოთ მოდი სტატისტიკასაც, იმიტომ რომ გაახალგაზრდავდა სწორედ ეს დაავადება. სტატისტიკა გვაქვს საკმაოდ მძიმე, ახლა ციფრებს 1500 მეტი შემთხვევა როდესაც არის დაფიქსირებული ახალი შემთხვევა წელიწადში ამ პატარა საქართველოში ძალიან დიდი მაჩვენებელია და ნუ გარდაცვალების შემთხვევებსაც უბრალოდ არ დავაკონკრეტებს, საკმაოდ დიდი პროცენტი გვაქვს. მოკლედ თანძუძის კიბო ერთ-ერთი დაავადება, რომელიც ყველაზე მეტი სიკვდილიანობით გამოირჩევა, ანუ არის აღნიშნული ბატონებში. გახალგაზრდაობასაც შეეხება. ხა თამარიც ახალგაზრდაა ძალიან, არ არის დაუშვათ ასაკიან ადამიანმა რომ ყავს ძალიან პატარა გოგონები, რომელიც 22 წლის ასაკში რომ დაემართა, 23 წლის პაციენტი მყავს დღესდღეობითაც, ანუ მყავს 19 წლისაც არსებობს, უბრალოდ ის ბავშვი ცოტა ისეთი არაკომუნიკაბელური და არ გამოდის იმაზე რა ქვია კონტაქტზე ისე აქტიურად. ხა თამარიც და ნატუკაც პოდიუმზე იყვნენ ქიმიოთერაპიის დროს, რომ ეს არის რაღაცა საოცარი ფოტოსესიაშიც იღებდნენ. ფოტოსესიაშიც უთმო ფოტოსესია აქვთ ეს საქართველოს ქალებისთვის თქვენიც. რა ემსახურებოდა თუნდაც ეს ფოტოსესია ის იმას რომ თამარი იმდენად თავიდან დეპრესიული იყო, ტიროდა, განიცდიდა ამ მდგომარეობას და ეს ყველა ნაბიჯი იმისკენ იყო მიმართული რომ გაიგრძელებინა ცხოვრება, ანუ თავის თავში ეპოვა ის ძალა რომ მოჭიდებოდა მართლა ის ხვალინდელი დღის იმეც. არ შეიძლება დანებება, არასოდეს არ უნდა დანებდეს ადამიანი და ჩვენი ყველა ღონისძიება, ჩვენი ყველა ნებისმიერ თუნდაც იგივე ის ახალგაზრდა მომღერლებმა ჰიმნი ჩაგვიწერეს, კონცერტი იყო გადასარევი, ბატონ გიორგი იღებდა მონაწილეობას იქ და არა მარტო გიორგი, მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი ნაბიჯი, რომელიც ჩვენი მიმართულებით გადმოიტკმება, ნებისმიერი საზოგადოების მხარდაჭერა. აი იგივე, როდესაც ვამბობთ რომ მივიდეს კონტროლზე, როდესაც ჩვენ მეტ ყურადღებას გვაქცევს საზოგადოება, მხარს გვიჭერს, რა თქმა უნდა მეტ ინფორმაციასაც იღებს ჩვენგან და ეხა მე კი პირველი სტადია მქონდა, ხა თამარისავით არ მქონდა და უშოთ შორს წასული სიტუაცია და პირველი სტადია რატომ 6 თვე შეერთხება ამოწმებდი და აღმოვაჩინე სულ საწყის ეტაპზე და ფაქტიურად სრულიად დამარცხებული მაქვს ეს დაავადება, ხო? რა თქმა უნდა, ხა თამარსაც სრულიად დამარცხებული, მაგრამ თამარმა უფრო რთული მკურნალობა გაიარა ჩემთან შედარებით. და მინდა რომ ყველა ქალს მოვუწოდო
იმისთვის რომ ჩვენ ბევრ ამას ვაკეთებთ, აი არ მეცავა მაგალითად თამარმა როგორც თქვა მიზეზი, იგივე რომ აი ვიმემ რომ რამე მითხრას. რა ჩვენ ყველაფერს ვქნით ცხოვრებაში იმისთვის რომ რაღაცა უკეთესი მომავალი ქონდეს, რაღაცა ხვალინდელი დღე არსებობდეს, ხო? და ამ დროს ამ ჩვენი უყურადღებობით თუ ყურადღების მიუქცევლობით ვაკეთებთ იმას რომ ვიზიანებთ თავს, რომლის გამოსწორებაც შეიძლება დაგვიგვიანდეს და შეიძლება სრულადაც ვერ შევძლოთ, ხო? ამიტომ ვამბობ, რომ გავაგრძელოთ, ვიყოთ ყურადღებით და რა ვიცი, ხვალინდა დღეს გავუსწოროთ თვალი პოზიტივით და იმით. ანა, თქვენ ახსენეთ საზოგადოების ჩართულობა, აი სალომესთან მინდა გადავიდე ამ შემთხვევაში, რომ რამდენად მნიშვნელოვანია თქვა ორგანიზაციების ჩართულობა, თქვა თან მით უმეტეს როცა ვარდისფერი ოქტომბრის ფარგლებში. დიახ, ჯერ საზოგადოების ჩართულობა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია, იგივე ხშირად სულ მინდოდა რომ რაღაც ესეთი აი როგორც იყო აი ბაკეტ ჩელენჯი, რაღაც ესეთი ერთიანად ესე რომ მოედებოდა ეს მოძრაობა, ყოველას ესეთი აქტივობა ყოფილიყო და სალომე დამკავშირდა ერთ დღესაც და მოკლედ დიდი მადლობა იმისთვის რომ ასეთი ყურადღება გამოიჩინა ამ თემის მიმართ და დამკავშირდა და მითხრა რომ ანა მინდა რომ ეს თქვენი ქალბატონებისთვის ან რედისონისგან აი ასეთი ნაბიჯი გადაიდგას და დანარჩენზე ალბათ უფრო გაშლა და კარგად თვითონ სალომე მოგახსენებთ და მადლობა მოწვევისთვის. თასწორ რადისონ ბლუ ყოველთვის ისედაც იყო ჩართული სოციალური პასუხისმგებლობის აქტივობებში, მაგრამ ეს ის შემთხვევაა, როდესაც გადავწყვიტე მე პირადად, რომ საჭირო იქნებოდა გაგვეერთიანებინა ძალები ჩვენ და რომელიმე აქ მყოფ კომპანიას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ხოლმე დაგეგმილი სხვადასხვა აქტივობები, ისედაც ვცდილობთ რომ შევკრიბოთ ან თანხა, რაღაცა სხვადასხვა კამპანიები გვაქვს, რის მიხედვითაც ჩვენ ვცდილობთ რომ მოაგროვოთ თანხა, გავზარდოთ ცნობადობა, მაგრამ ერთიანებული ძალებით ვიფიქრე რომ ეს უფრო მეტად უფრო შევძლებით რომ ხალხამდე მიგვეწვდინა ხმა, დაგვეხმარა ანა რადგან მოგვაწოდა რაღაც იდეები თავისი, მეც ვუთხარი რომ ჯობდა დაგვეგეგმა ისეთი კამპანია რომელიც მოედებოდა სოციალურ ქსელებს და დაიწყეთ ესეთი კამპანია სახელწოდებით Blue for Pink, რომლის იდეა იყო ასეთი რომ და გადაიღო ნებისმიერ ადამიანს ჩაეცვა ლურჯი მაისური, აიტვირთა თავისი ფოტო, გამოიწვია თავისი მეგობრები, გადაერიცხა თანხა რაც თავარია და ну ნებისმიერ იქნებოდა დაწყებული რაღაც ერთი ლარიდანაც კი ეს მოგროვებული თანხა ნებისმიერი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იქნებოდა, იმიტომ რომ ზოგადად როგორც გოგოებმა ახსენეს ეს პრობლემა არის, ეს დაავადება არის საკმაოდ ძვირი სამკურნალოდ და იმის გარდა რომ საჭიროებს რაღაც მორალურ მხარდაჭერას მაინც მივდივართ ფინანსურამდეც, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ ადამიანებს ქონოდათ საჭირო თანხები იმისათვის რომ ემკურნალოთ. შესაბამისად ამიტომ აი ამ პრობლემიდან გამომდინარე არა ვქვეცადეთ დაგვეგეგმა ისეთი კამპანია რომელიც მაქსიმალურად მიაწვდნენ და ხალხამდე ხმას და თან ასევე გავაგებინებდით ქალბატონებს რომ დროულად დასმული დიაგნოზის შემთხვევაში ეს დაავადება განკურნებადია. ამიტომ ყველამ გვინდა რომ იცოდეს რომ ყოველთვის საჭიროა რომ მივიდეთ, გავესინჯოთ ნებისმიერ ასაკში, სამწუხაროდ როგორც ანამ ახსენა ეს დაავადება ძალიან გაახალგაზრდავებულია. ხო, ამიტომ სიმსივნეს აღარ აქვს ასაკი, იმიტომ რომ მე პირადად 13 წლის ასაკი არ მომაჭდა ამას, ამიტომ ყვე არა მნიშვნელობა ამას როდის რა ხდება, იმიტომ რაც უფრო მეტი იქნება ეს აქტივობა ნებისმიერი კუთხით, ეს უფრო მეტი სტიმული და შეხსენება იქნება და ბიძგი იმ ვისაც ეზარება, აი რომ მიიყურიზირებენ ხოლმე რა მოდი ეხლა არა და მე აი რაც უფრო ხშირად გაიგონებენ ეს იქნება რაღაცა ხელის ყურასავით რომ მალე მივიდნენ რა და რაღაც პრევენცია მოხდეს იმისა. ხო, გამომდინარე იქიდან რომ აი სტატისტიკა ნამდვილად ძალიან ძიმეა, ფიქრობთ რომ ამ პრობლემას გვერდი არ უნდა აუაროს არც საზოგადოებამ არც კომპანიებმა, ვისაც რა ძალა შესწევს, ახლა ერთი არის როდესაც ევროპადონა თავისი ცდილობს, კიდე როდესაც სხვა კომპანიებიც ამას ჩართო გამოიყენებენ თავიანთ არხებს საკომუნიკაციოს, ეს პრობლემა უფრო გავრცელდება საზოგადოებაში და ყველა მაქსიმალურად ან ვიღაცა შეიძლება ფინანსურად შეძლოს დახმარება, ვიღაცა უბრალოდ გაიგებს ელემენტარულად იმას რომ ჯო პრევენციისთვის საჭიროა რომ უბრალოდ შევიმოწმოთ ჩვენი თავები ხშირად, ყოველ შემთხვევაში წელიწადში ერთხელ მაინც პრევენცია მოხდეს.
ხო, ჩვენი მხრიდან კი ჩვენ როგორც კომპანია ასევე ჩვენში და ჩვენ ყველა თანამშრომელმა შეძლოთ ხის მოგროვება, ჩვენ ჩავერთეთ ყველანი ერთად და ჩვენი გენერალური მენეჯერი გამოვიდა ინიციატივით, რომ მოგროვებულ თანხას კიდევ უფრო გააორმაგებდა და კიდევ ეს ვარდისფერი ოქტომბრის თვის განმავლობაში ჩვენ გვაქვს დაგეგმილი ასეთი აქტივობა, რომ ზოგადად ერთი ცალი ოთახი გვექნება ეს ვარდისფრად მორთული და ეს ყოველ გაყიდულ ამ ოთახიდან შემოსული თანხა გადაირიცხება ფონდში ზუდუს კლიმოს დასაცავად. კი ბატონო, და აი სწორედ ამ თემას მინდა შევეხო, მან თავის სეგმენტში ისაუბრა ამ ოქტომბრის ვარდისფერი ოქტომბრის ფარგლებში რა არის დაგეგმილი და თქვენც იქნებ დეტალურად გვითხრათ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ შეიძლება. დიახ, ვარდისფერი ოქტომბერი ზოგადად მთელ სოფლიოში აღინიშნება, ეს არის ზუდუს კლიმოს სამბრძოლის თვე და ძალიან ბევრი აქტივობა არის ამ მიმართულებით. ისე კარგი არის, როდესაც მედია საშუალებები ერთობა და ანუ ამის საშუალება გვაქვს, თუნდაც ეს ყველაფერი ნებისმიერი ინფორმაცია მივაწოდოთ იმას საზოგადოებას. ასევე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ მუნიციპალიტეტი განეცდეს, თუნდაც ვარდისფრად, ეს არის უბრალოდ სახელმწიფოს მხრიდან ყურადღება და მხარდაჭერა და თუნდაც ელემენტარულად, როდესაც ადამიანები ივლიან ქუჩაში, იგივე მაგალითად გვაქვს რაღაც იდეა, რომ ხე არის ვარდისფერი ლენტით მორთული, იგივე ვარდისფრად არის განათებული მუნიციპალიტეტი, თუნდაც კითხვას დასვამს, რაღაცაშია საქმე, ხო? აი ეს უკვე თავისთავად იმუშავებს იმისთვის, რომ ადამიანი მივიდეს და ყურადღება მიაქციოს მოკლედ თავის ჯანმრთელობას. და ჩვენ გვაქვს დაგეგმილი 21-ში მსვლელობა სტუდენტებთან და ჩვენ პაციენტებთან და ჩვენს მხარდამჭერებთან ერთად. რედისონ ბლუდან თავისუფლების მოედნამდე. გვინდა რომ ეს რა თქმა უნდა მშვიდობიანი და ლამაზი მსვლელობა იქნება, რომელიც აი ეს ჩვენი მოძრაობა რო არის სამიზნესი ცოცხლისთვის, ეს მეტასტაზური ზუსტ კიბოს პაციენტების დაფინანსება აქვთ ძალიან მწირი და ამიტომ გვინდა რომ რაღაცნაირად იქნება სახელმწიფო ამ ხრივაც გააქტიურდეს და გაითვალისწინოს ჩვენი ინტერესები. და მოკლედ კიდევ კონცერტი გვაქვს დაგეგმილი და ამ ყველაფერს კონცერტი სად არის? სხვათაშორის თქვენს კონცერტსაც და შაშა ნოემბერში იყო და თქვენს კონცერტსაც გამიმეორებ. მე დაბადების დღეზე არ დამიმთხოთ. არა. როდის არ დაბადების დღე და არ დავამთხოთ? 10. კი ბატონო, ამ თემაზე მართლაც ძალიან ბევრია საინტერესო, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვან თემას შევეხეთ დღეს. კიდევ ერთხელ მინდა უთხრა ქალბატონებს, რომ ზუდუს კიბო განაჩენი არ უნდა იყოს და არც არის ამ შემთხვევაში და ერთად დავდგეთ სიცოცხლის გადასარჩენად და სიცოცხლის სადარაჯოზე. მოკლედ დღეს პიკი საათი მასპინძლობდა ევროპა დონა ჯორჯიეს პრეზიდენტი ანა მაზანიშვილი, ასევე თამარ ნიშნიაძე, რომელმაც ასე დიახ, კი ბატონო, გიშნიდა მსმენელს. ალბათ შეიძლება ისეთი პაციენტებიც არიან, ახლა ვინც კურნალობას გადის და ისეთი ადამიანები. კიდევ ერთხელ გავამხნევოთ. კიდევ ერთხელ მინდა გავამხნევო, რომ არც იფიქროს არც ერთი წუთით, რომ რაღაცა შეიძლება ცუდი მოყვეს ამ თავის დაავადებას. პირიქით, განეწყოს მაქსიმალურად კარგად, აი პოზიტიურად. ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ იცოცხლოს. ეს ამაში რთული არაფერი არ არის. ასე შეიძლება სურდო გაურთულდეს ადამიანს ისე, რომ რაღაც თუ არ მიხედავს. ეს არის ჩვეულებრივი ამბავი. ვინც ყველა მიაროს ექიმთან, ყველა, არაფერი ამაში ცუდი არ არის. მიდი, გაიგე, თუ რაღაცა იქნება, დროზე აღმოაჩინე, მაგრამ ყველაზე მეტად ვინც კურნალოს მინდა უთხრა, რომ ძალიან მიყვარხართ ყველა, მაგრად გამხნევდით და თუ დამიკავშირდებიან დიდი სიამოვნებით, თუ რამე შემიძლია გავაკეთო, უთხრა ინფორმაცია მივაწოდო, მოვეფერო. ნამდვილად ამას დიდი სიამოვნებით გავაკეთებ რა. იცოდეთ რომ პოზიტივი მიშა გელოდებით და თქვენი ოჯახის წევრებიც გელოდებიან ლამაზებს, მე მხიარულებს და პოზიტიურებს. კი ბატონო, ძალიან დიდი ბატონო, მადლობა სტუდიაში მოგზანებისათვის, გემშვიდობთ. საუბარი და ჩვენი ძირითადი საქმელი მაინც იყო ის, რომ პრევენცია აუცილებლად, მევიდეთ ექიმთან და არ დავიზაროთ და თუ მაინც ადგა ეს დრო და ყურები არ ჩამოყარა. არ ჩამოყაროთ ყურები, უბრალოდ ვიბრძოლოთ სიცოცხლისთვის. ნამდვილად ხუთი ქალბატონი ყავს ეთერში და ორს ეს დიაგნოზი აქვს გავლილი და ამ გადალახული შესაბამისად, ანუ მეტი სტიმული არ არსებობს ამისო, რომ ჩვენ ერთად ვაკეთებ ძალიან ბევრ საქმეს და ძალიან ხარისხიანად და ძალიან შედეგიანად, ასე რომ ნუ შეგეშინდებათ ექიმთან მისვლის და დიაგნოზს რომ გაიგებთ, არაფერი ამთავრდება პირიქით, მეტი სტიმული და აი ამ დიაგნოზის დაძლევის შემდეგ უფრო ბზოლის უნარიანები ხდებიან და უფრო თავდაჯერებულები, ასე რომ უკან არც ერთი ნაბიჯი. წარმატებები თქვენ გემშვიდობით.